მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორმა გურიის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა და ღვინის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა უზურგეთის, ჩოხატაურისა და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მევენახეებთან გამოწვევებზე ფერმერთა ცოდნის ამაღლების მიზნით თეორიული და პრაქტიკული სახის ტრენინგების ჩატარების მნიშვნელობასა და სახელმწიფო მხარდამჭერ პროგრამებზე ისაუბრეს. Განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ადგილობრივი ვაზის ჯიშების აღორძინების საკითხებს. Ერთ-ერთი ასეთი ადგილობრივი ჯიში გახლავთ ჩხავერი, რომლის ფართობები საკმაოდ ინტენსიურად შენდება გურიის რეგიონში. Დაისახა ღონისძიებები, რომელიც ეხება გურიის რეგიონში სერტიფიცირებული კვალიფიციური სანერგე მეურნეობების მოწყობას. Ძალიან დიდი მადლობა სოფლის მეურნეობის კვლევის სამეცნიერო ცენტრს, რომელიც ორგანიზებით მოხდა გურიის სამხარეო ადმინისტრაციის ჩართულობით, რა თქმა უნდა, დღეს იმ დიდი საქმის გაგრძელება, ეს დღემდე შეხვედრა, რასაც ქვია, ჩვენი უნიკალური გრულებისთვის, უნიკალური ენდემური ჯიშის ჩხავერისათვის ადგილწარმოშობის სტატუსის მინიჭება. Რეგისტრაციაში გატარდება გული ჩხავერი, როგორც ადგილწარმოშობის ღვინო. ეს კიდევ უფრო დიდ სტიმულს შეუქმნის ახალგაზრდებს, რომ უფრო მეტი ვაზი გააშენონ. Თბილისის საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის